ბოლო ათწლეულში საკანონმდებლო გარემოს გაუმჯობესების მიუხედავად LGBT ჯგუფი ყველაზე მანგანგებულ ჯგუფად რჩება ქვეყანაში. 2015 წელს ვიზგის მიერ ჩატარებულმა კვლევამ აჩვენა, რომ განწყობები LGBT ჯგუფისა და მათი უფლებრივი თანასწორობის მიმართ უკიდურესად ნეგატიურია, რაც თავის მხრივ აისახება კიდევაც ძალადობისა და დისკრიმინაციის სხვადასხვა ფორმებში. ჰომოსექსუალთა მიმართ განწყობების დინამიკა კარგად ჩანს ღირებულებათა მსოფლიო კვლევებშიც. აღნიშნული კვლევა მსოფლიოს ბევრ ქვეყანაში გარკვეული პერიოდულობით ტარდება, რაც საშუალებას იძლევა დავაკვირდეთ ცალკეული საკითხების მიმართ დამოკიდებულებების ცვლილებას ამოთვლის ქვეყანაში. საქართველომ გამოკითხვის სანტალღაში მიიღო მონაწილეობა 96-2008 და 2014 წელს. გამოკითხვის შედეგებმა აჩვენა, რომ თემის მიმართ დამოკიდებულება მკვეთრად იცვლება ნეგატიურისკენ 96-2008 წლებს შორის. ამგვარი დრამატული ცვლილების მიზეზებზე ერთგვარ პასუხს იძლევა იმდროინდელი მედია გარემოს კვლევა. 90-იან წლებიდან მოყოლებული LGBT საკითხებით პრესის დაინტერესება არათანმიმდევრულ ხასიათს ატარებს. კვლევა აჩვენებს, რომ ჰომოფობიური სიძულვილის ენის გამოყენების პიკი ემთხვევა ქვეყანაში მიმდინარე ძალაუფლების გადანაწილების პროცესებს. ამასთან იცვლებიან ჰომოფობიური სიძულვილის ენის გამოყენების ძირითადი ადრესანტები. შესაბამისად იცვლება კონტექსტიც და მობილიზაციური სტრატეგიებიც, რომლითაც ხდება ჰომოსექსუალობის პრობლემატიზაცია. შეფასების თვალსაზრისით, ბოლო 30-წლიანი პერიოდი შეგვიძლია რამდენიმე ეტაპად დავყოთ. 90-იანი წლების ბოლოს საბჭოთა ცენზურის შესუსტების პერიოდში სხვა საკითხებთან ერთად ტაბუს სექსსა და სექსუალობასაც მოეხსნა. იმ პერიოდის რუსული მედია სივრცისაგან განსხვავებით, რომელიც გაჯერებული იყო მდარე ხარისხის ეროტიკული ჟურნალ-გაზეთებით, ქართულენოვანმა მედიამ უფრო დიდხანს შეინარჩუნა უბიწოება. ჰომოსექსუალობის თემა ქართულენოვან მედია სივრცეში მხოლოდ 90-იანი წლების ბოლოს გამოჩნდა და ძირითადად შიციისა და პროსტიტუციის საკითხებთან დაკავშირებულ სტატიებში გვხვდება. თემის გაშუქებაზე ასევე გავლენა მოახდინა საბჭოთა რეჟიმის მიერ 90-იან წლებში შექმნილმა მითმა ჰომოსექსუალობის დასალური წარმოშობის შესახებ, რომელიც ინერციით 90-იან წლებშიც აქტუალური დარჩა. მოგვიანებით პუტინის ხელისუფლებაში მოსვლასთან ერთად ეს მითი არათუ გაცოცხლდა, არამედ ანტიდასავლური პროპაგანდის ერთ-ერთ მძლავრ იდეოლოგიურ იარაღად იქცა რუსეთსაც და სხვა პოსტსაბჭოთა ქვეყნებში. თუმცა საწყის ეტაპზე სწორედ ამ მითის წყალობით სტატიებში ერთგვარი დისტანცია შეინიშნება საკითხის მიმართ. ტერმინი ჰომოსექსუალი მხოლოდ შოუ-ბიზნესის წარმომადგენელთა შესახებ უცხოური პრესიდან გადმობიჭდილ მასალებში გვხვდება, რაც განსხვავებული სექსუალობისაგან დისტანცირების ერთ-ერთ მექანიზმს წარმოადგენს. სადღაც დასავლეთში მცხოვრებ ადამიანებზე და ჰომოსექსუალობაზე აბსტრაქტული მსჯელობანი საფრთხეს არ უქმნის რესპონდენტთა სექსუალური იდენტობის განცდას. 98 წლიდან ნელ-ნელა იწყება ჰომოსექსუალობის პათოლოგიზაცია, რომელიც მოგვიანებით ჯერ სოციალურ დევიაციად, შემდეგ კი ცოდვად გადაიქცა, რომელიც საფრთხეს უქმნის ეროვნულ თვითმყოფადობასა და ტრადიციებს. ჰომოფობიის პირველი პიკი მედიაში 98-99 წლებში შეინიშნება და ძლიერდება მოქალაქეთა კავშირში განხეთქილების პარალელურად. ქართულ პოლიტიკაში ლიბერალური დისკურსის შემოტანასთან ერთად ჰომოსექსუალობის თემას პოლიტიკური დატვირთვა ეძლევა. აღმსარებლობასა და ეთნიკურ მიკუთვნებულობასთან ერთად ჰომოსექსუალობა პოლიტიკური ოპონენტის დისკრედიტირების ყველაზე გავრცელებული მეთოდი ხდება. ამ მხრივ განსაკუთრებული აქტიურობით მაშინდელი პარლამენტის ფსევდოოპოზიცია ფრაქცია აღორძინება და მისი ლიდერი ასლან აბაშიძე გამოირჩეოდა. ლიდერის კვალდაკვალ ფრაქციის წევრები ღიად აკეთებდნენ ფაშისტურ განცხადებებს. იქნება მითი ცისფერთა შეთქმულების შესახებ, რომლებიც ხელისუფლებაში მოსვლას გეგმავენ. ჰომოსექსუალობის წარმოჩენამ, როგორც საფრთხისა, რომელიც გადაგვარებით ემუქრება ქართველ ერს და ეწინააღმდეგება ქართულ ტრადიციებსა და მართლმადიდებლობას, პოლიტიკური კონტექსტი შეიძინა. პრესაში ერთმანეთის მიყოლებით ჩნდება სტატიები მყვირალა სათაურებით. საქართველოს ჰომოსექსუალისტები მართავენ. მიუხედავად იმისა, რომ ცისფერები არ მრავლდებიან, ისინი საკმაოდ მომრავლდნენ. მეტაკუნე ევროპელი ვაჟკაცები და სხვა. ვარდების რევოლუციის შემდეგ პანიკა ცისფერთა შეთქმულების შესახებ ჩაცხრა. სტატიებმა ჰომოსექსუალობის შესახებ სერიოზული გამოცემების პირველი გვერდებიდან ნელ-ნელა გასართობ მედიაში გადაინაცვლა. თემის დეპოლიტიზაციის კვალდაკვალ მედიის დაინტერესება LGBT საკითხებით საგრძნობლად შეიცვალა, რაც აისახა არამხოლოდ სტატიების ტონზე, არამედ რაოდენობაზეც. მორალური პანიკის მეორე ტალღა მედიაში 2007 წლიდან იწყება, როდესაც გაზეთმა ალიამ გაავრცელა ცრუ ინფორმაცია გეი პრაიდის ჩატარების თაობაზე. 2007 წლიდან გამოგონილი გეი პრაიდებით საზოგადოების დაშინება და ანტიგეი მსვლელობების მოწყობა ერთგვარ ტრადიციად იქცა.
თავად ხელისუფლება განსხვავებით ეთნიკური და რელიგიური უმცირესობების საკითხებზე გაკეთებული ხმამაღალი განცხადებებისგან უკეთეს შემთხვევაში დუმილს ამჯობინებდა, როცა საქმე ჰომოსექსუალობას ეხებოდა. პოზიცია, რომელიც სულ რამდენჯერმე დააფიქსირა ამ საკითხზე, დიდად არ განსხვავდებოდა ქრისტიან დემოკრატების რიტორიკისაგან. მიუხედავად ამისა, ხელისუფლებას მყარად დაუკავშირდა ანტიეროვნული, ანტიმართლმადიდებლური პოზიციის მქონე პოლიტიკური ძალის იმიჯი, რაშიც დიდი როლი ითამაშა ჰომოფობიურმა განწყობებმა საზოგადოებაში. ხელისუფლების, როგორც პროდასავლური პოლიტიკური ძალის წინასაარჩევნო სტრატეგია ძირითადად რუსეთისაგან მომდინარე საფრთხეებზე იყო აგებული. შესაბამისად, პოლიტიკური ოპონენტების მარკირებაც მოღალატეება და რუსეთის აგენტებად ამავე დისკურსში ხდებოდა. თავის მხრივ, ოპოზიციური ძალები ხელისუფლებისაგან ნეგატიური ხატის შესაქმნელად მის პროდასავლურობას თარგმნიდა როგორც ანტიქართულ, ანტიმართლმადიდებლურ პოზიციას. მეორე მხრივ, პოლიტიკური ოპონენტების მარკირება ჰომოსექსუალად და დადანაშაულება ჰომოსექსუალობის პროპაგანდაში ანტიდასავლური დისკურსის ერთ-ერთი წამყვანი თემა გახლდათ. ვერასოდეს მე ვერ მივიღებ. გაუკუღმართებული, გაუზნეურებული ქცევის წესებს. ეს აი მზარავს კიდეც ამის თქმა. თუ ჩვენ არ გვინდა ხდებოდეს გაუკუღმართებული სექსუალური ცხოვრების პროპაგანდიდება, მამათმავლობა უნდა იყოს დაჯადიქმედება. ეკლესიის გავლენის ზრდამ და ქვეყანაში მიმდინარე პოლიტიკურ პროცესებში მისმა აქტიურმა ჩარევამ მნიშვნელოვანი გავლენა მოახდინა დისკურსის და სტრატეგიის შეცვლაზეც. საჯარო სივრცის პურიფიკაცია და ცოდვისგან განწმენდა ეკლესიის ერთ-ერთი მთავარი სტრატეგია ხდება. იწყება საზოგადოების აქტიური მობილიზაცია არარსებული გეი პრაიდების წინააღმდეგ, რომელსაც პროდასალური ხელისუფლება აწყობს. 2012 წელს აიდაჰოს დღესადმე მიძღვნილი მსვლელობა რელიგიურმა ჯგუფებმა ჩაშალეს, რასაც საერთაშორისო რეზონანსი მოჰყვა. ამჯერად განცხადებები უკვე პარლამენტის ტრიბუნიდანაც გაკეთდა. ქრისტიან დემოკრატიული მოძრაობის მაშინდელმა ლიდერმა აქცია შეაფასა როგორც ძალიან შორს გამიზნული და მნიშვნელოვანი მოვლენის დასაწყისი, რომლის საბოლოო შედეგი უნდა იყოს საქართველოში ჰომოსექსუალობის, მამათმავლობის, გარყვნილების, გახრწნილების, გაუკუღმართებული ცხოვრების წესის მორალური და სამართლებრივი ლეგალიზაცია. გახრწნილობის, გარყვნილობის, გაუკუღმართებული ცხოვრების წესის საპარლამენტო უმრავლესობის წევრებმა პირველად დააფიქსირეს საკუთარი პოზიცია ჰომოფობიური სიძულვილის ენის მიმართ. ქდმის წინადადება ანტიკონსტიტუციურად, თავად პარტიის ლიდერის გამოსვლა კი ჰომოფობიურად შეაფასეს. 2012 წლის წინასაარჩევნო კამპანიამ ნათლად დაგვანახა თუ როგორი ეფექტი შეიძლება ჰქონდეს კომპრომატს, რომელიც საზოგადოებაში ღრმად გამჯდარ შიშსა და სიძულვილს ეხება. ციხეში პატიმართა დამცირების, ცემის, სექსუალური წამების ამსახველი დოკუმენტური კადრების დემონსტრირება ტელევიზიით გადამწყვეტი როლი იქონია არჩევნების შედეგებს. უამრავი ადამიანი გამოვიდა ქუჩაში. სხვა მნიშვნელოვან ფაქტორებთან ერთად, გულისხმობ ძალადობის სისტემურ ხასიათს, საპროტესტო ტალღაც ის ადამიანებით შეუერთდნენ, ვისაც მამაკაცზე სექსუალური ძალადობის ფაქტს ერთგვარი კულტურული შოკის ეფექტი ჰქონდა. ქალთა მიმართ ძალადობის ფაქტებზე რეაქციის გათვალისწინებით ვეჭვობ, რომ ამ კადრებს ისეთივე გავლენა ჰქონოდა ქალპატიმრებზე ძალადობის შემთხვევაში. ყოფილი ხელისუფლების პროდასალური იმიჯს კიდევ ერთი ჰომოსექსუალური სადისტის იმიჯით შეემატა. 2013 წელს აიდაჰოს მშვიდობიანი მსვლელობის დასარბევად მობილიზებულმა მასშტაბურმა კონტრდემონსტრაციამ კიდევ ერთხელ დაადასტურა, რომ საზოგადოებაში არსებული ფობიების გაღვივება ქვეყანაში ძალაუფლების გადანაწილების წარმატებულ სტრატეგიად რჩება. აიდაჰოს ოჯახის სიწმინდის დღით ჩანაცვლების პარალელურად 2014 წელს ეკლესია ჯვაროსნულ ომს იწყებს ანტიდისკრიმინაციული კანონის წინააღმდეგ. მთავარი წინააღმდეგობა ისევ სექსუალური ორიენტაციის, გენდერული იდენტობის საკითხებს უკავშირდება. პარლამენტის მიღმა დარჩენილი პარტიების გარდა ეკლესიის მოკავშირეთა შორის ამ საკითხში საპარლამენტო უმრავლესობის ის წევრებიც აღმოჩნდნენ, რომელთაც ხმა მისცეს კანონის მიღებას. კანონის მოწინააღმდეგეთა არგუმენტები ისევ აპოკალიპტურ ანტიდასავლურ რიტორიკას ეყრდნობოდა, თუმცა მას უკვე აღარ ჰქონია შესაბამისი გავლენა. არა იმიტომ, რომ საზოგადოებაში ჰომოფობია შემცირდა, არამედ საკმაოდ პრაგმატული მიზეზის გამო. ანტიდისკრიმინაციული კანონის მიღება არის კიდევ ერთი წინგადადგმული ნაბიჯი ვიზა ლიბერალიზაციის პოტენციურმა სიკეთეებმა და პერსპექტივამ გადაწონა ევროპიდან მომდინარე ფსევდო საფრთხეები. 2015 წელს წინასაარჩევნო პროცესში კიდევ ერთხელ წამოიწია ჰომოსექსუალობის თემამ, როცა პოლიტიკურად გაკოტრებული პარტიების წარმომადგენლები ეკონომიკური და სოციალური კრიზისის დარეგულირების საკითხების სანაცვლოდ ამ მორჩეულს გეი ქორწინების აკრძალვას პირდებოდნენ საკანონმდებლო დონეზე.
ბოლო საპრეზიდენტო არჩევნებზე ორმა ყველაზე ძლიერმა პოლიტიკურმა გაერთიანებამ ტრის ხატად რუსეთი აირჩია. შესაბამისად, წინა საარჩევნო კამპანიის დროს ორივე ძალა სწორედ პოლიტიკური ოპონენტის რუსეთთან კავშირში დადანაშაულებით ცდილობდა საკუთარი პროდასალურობის ხაზგასმას. ფაქტია, რომ პუტინის რეჟიმთან და რუსეთთან აფილიაცია უკვე ოდიოზურ პოლიტიკურ ფიგურებსაც ეუხერხულებს. პოლიტიკური სპექტრის ღირებულებებისაგან დაცლილი ფასადური პროდასალურობა ცხადია არ გულისხმობს ცალკეულ თითზე ჩამოსათვლელ ადამიანებს პოლიტიკაში. ახალ ნიშას ქმნის ნაციონალისტური და მემარჯვენე ექსტრემისტული ჯგუფების გაძლიერებისათვის. ჰომოფობიური სიძულვილის ენა ნელ-ნელა ირიყება ფორმალური პოლიტიკური სივრციდან და ადგილს არაფორმალურ საჯარო სივრცეებში იკავებს, სადაც სიძულვილის ენა და ძალადობა განუყოფელი და უკონტროლოა.